მე უნდა ვთქვა? აი, საიდან დავიწყო? ესე იგი და გავგზავნე. ყველაზე მძიმე მომენტი რაც გვახსენდება ბენჩში, ხო? Ну, ჯეშ ხალხს გავუკეთებ რომ გავიმარჯვებ. ესე უსმენ დღეებს. და როგორც გამარჯვებული, ესე სახელი ქუთაისში წავედი, სადაც ამდენობა უკვე საქართველოს ნაკრები დღეები და წინასწარ შევატანე ტრანსფერას დაუკრავდი, გადავედი ორგანიზატორებს რომ რაღაც გამხევა არ მოხდეს. ეს იმერა იყო ბარტო მოხდება და შევდივარ უკვე საკონცერტო დარბაზში, ოპერის საკონცერტო დარბაზში და გესმის ფანტომ ოფი ოპერა. და არ ვიცით ეს რაღაც ხუმრობა არის, სურპრიზია, მეგებები არ ახდება, ვერ გავიგეთ და შევედი და ბენდი უკრავს ფანტომ ოფი ოპერას. აი ყველაზე ცუდი ის არის რომ პირველები ისინი უკრავდნენ და მესამეები ჩვენ. და მინი გულიშეტევი მივიღე ყველამ გასახდელში წუწუნები და აღარ დაუკრათ და რაღაცა ეგეთები და ну саболот ორივემ დაუკარი ერთ და იგივე სიმღერა და აქ კიდე ერთი რაღაცა უნდა ჩავამატო რომ ადელის rolling in the deep იმღენა მე მგონი 9 ან 12 მას უსა და არბოთ WhatsApp-ი სამა ну რა ვიცი კიდე ვიტყვი რომ ავარია ვინ იყო საუკეთესოი აი შარშანცი ვიყავით ჩვენ მოახსენე ტექსტი არა ტექსტი მოვავზალე ამ 200 ბაჭი მოყევი ის რა რა შეკვეთილი ინტერვიუებს მე არ ვიძლევი რაც მომივა თავში იმას მოუყვები ხო ისე დავიწყო რაც მოვზე მომამზადე რა ახლა რავი ბენზე მოუყვები Let's go with the tight talk კაბოჩა გოგორი გამოთილი დავიწყო აუ კარგად დავიწყეს და იმედია ასე გაგრძელდება და ჩავარდები იმედია არ გვეთ მაგალითად ეს ძირთა შემადგენლობიდან ჩვენი ჯგუფის ვართ ხოლმე მე და ირაკლი გიტარისტი ჩვენ თავიდან უკროთ პოპ-როკს თავიდან და გოგო ყავდა ვოკალისტი იყო მოდელი და მოდელობას გაყვა ხოლმე ვოკალი სიმღერა მე ვიყავი ბას გიტარისტი მაგრამ მე ცოტა შეოცვალე სტილით და მოვიწვიეთ აი ეს ლამაზი გოგო სულთან შემთხვევით რუსთავალზე შემთხვევით აი ეს მე ბასი მეჭირა ჩიხოლის გარეშე ეს უკვე შენ ბასისტი ხარ რო მეთქი კი და რაღაც მოვიწვი ჯგუფში მე დავდგე რიტ გიტარაზე ეს ბასიდან მე დრამერიც შეგვეცვალა და მოვიდა აი ეს ადამიანი აი ეს ერთ ყველაზე უფროსი ჩვენ ჯგუფში ჩვენი мама мамико იმედია ამ ოპენარის შემდეგ უფრო მეტი შანსი გვექნება მსგავს ფესტივალების მოწყობას და რა ვიცი ვიცი შენს გინდა რომ მოეწყოს ეს ფესტივალი დამო დიფარბლი ჩამოდის იო კომედი ხარ იანგილანი ახლა იანგილანი ბებერია არა last one ჩვენ მყავთ ძალიან ძალიან მაგარ კონცერტზე ხომ ნახავ ძალიან ძალიან მაგარ ჯგუფს კეთ შენ ისარ ხარ ტელევიზორში ვაჩვენ ეს იგი როგორც წინა ინტერვიუებში ვამბობდით, აი ჩვენ ვართ საერთოდ ყველაზე მაგარი და ჯიჯის პოტი, აი აი. ორი დავყარე. საღო მაგარი ხალხი ხარ იმენა. კაი ხარ. შევხვდებით კიდე სცენაზე არა. აი. ხო, სვეჩი ვერაფერს ვერ გულწრფელად იყო ყველა აი მართლა რა. მალეს. მაგარი ვიყები საღო. აი მენდი ხარ. კაი ხარ. ხო, მანამდე ანუ იმაზე რა, იქნებით და და ვიკარგეთ. ხო, ეს არის. კი არა. და? ჰო. ვუუ! იე! აა, ეხლა აქ ვარ და გამო. გაიხარეთ. ძველი ერია გენაცვალე, რა ვიცი. გაყოფილი ვარ, ნამდვილად გამართლა მოლოდინები, არ მელოდინები. ბატონო? Evergreen. წავედით. აბა როგორ მოგწონთ დღევანდელი კონცერტი? საინტერესო იყო. საინტერესო ჯგუფებია წარმოდგენილი.
მივესალმები ზოგადად როკის განვითარებას საქართველოში და უსურვებ წინსვლას ამ ახალგაზრდა. რატო ხარ ესეთი მოწყენილი? მოწყენილი არ ვარ უბრალოდ რაღაც უძილო ვარ და დავითხო. ხო, ერთი საინტერესო ის გქონდა, მაგას მოვყვები, ესე იგი, ჩვენ მაძ ვაკას მაგ ხოვარო და ماشინ მიშ არ უყავდა ბასზე დაუკრავო თქვენთანო რა და ხოვეთ რომ რა თქინდა მაინც და მაინც ბასზე დაკრავო, იმიტომ რომ გიტარაზე წვალობდა რაღაცებს მანამდე და გაგვიყვირდა ესე უეცარი ცვლილება და მეო იმიტომ მინდა ბასზე დაკრავო რომ მაინც არის მისო ბასიო არც ერთი ماشიო და დავჯდები ჩემთვისო ვიდგებიო კონცერტი კუთხეშიო ხმა არის მის არაფერი და თქვენ ჯგუფში მიქნები ზატო და თორუხაძე ჯგუფის დისკორდი დიდებული მშვენიერი აი თვალში ვერ ვიყედები თორე ესე ძალიან კარგი ემოციები ახლა წარმოვიდგა ჯგუფი ო ახლა უკეთესია შეიძლება ახალი კონცერტი დაიწყება როგორ შეიძლება ნორმალური იმათა თავისთავად ცოტა აღელვებულები ვართ სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ პირველი გამოსვლაა ჩვენი და ნერვიულობ, აღელვებული ვარ და ჩემამდე აი რა თქვიო? რავი, ფიქრობ მზად ვარ, რავი, წესიც ყველაფერი კარგად იქნება. ცოტათი კი, ნუ მაინც ახლა პირველი კონცერტია ჩვენი ბენდის საერთოდ და რავი, იმედია კარგად ჩაივლის და შემდეგში სამო დაგალეია ფრამა. სამო. სამი ჰა. ეს არის. და დასარევი. ვის გულშემატკივრობ ისე? ა რა ვიცი, მე გულშემატკივრობ ანსამბლ, ესე იგი, ვაშთა საოკალო ანსამბლი დისკორდი. აჰა. კარგია. სხვა რა ხდება? ძალიან მაგარ. აუ, მაგარი აურა. მაგას ბაბანებთ დილამდე. კაროჩე. ჩვენ უკრავთ ეგრეთ წოდებულ ბრუტალ ეგრეთ წოდებულს ისე არ გეკონოს. აი მე! ფანსეო, ფანსეო.